ნინო. ხო, მარიამ. გმადლობთ. ბიჭები დავჩაგრეთ. ყავაც წახანი არ ეკნებათ. დაბძანთ. საზეიმოდ შეიძლება გამოვაცხადოთ ის ფაქტი, რომ ლაშქრობის სეზონი ოფიციალურად გავხსენით. ძლივს. ვართ ვაშლოვანში. თქვენ იწერებოდით იმასთან დაკავშირებით, რომ ცოტათი თავდაპირველი ჩვენი ფორმატი დაიკარგა და ბოლო პერიოდი ისე ვერ დავდიოდით ლაშქრობებზე, როგორც ზაფხულში. ხო და მოვიდა გაზაფხული და ნუ მიყურებ ეგეთი თვალებით. მთავარი მიზანი რა არის, რომ უნდა მოვძებნოთ მონასტერი. ნამონასტრალი და ნაქალაქარი, რომელიც რუკაზე არ არსებობს. და არავინ არ იცის. ხუთ კაცს კითხა ნიკამ და ვერც ერთმა ვერ გვიპასუხა საერთოდ არსებობს თუ არა ეს ნამონასტრალი. ოღონდ არ ახსოვს როდის ანამყოფი, არ ახსოვს სად არის. ბუნდოვნად ახსოვს რომ იყო დღე, როდესაც იყო სადღაც ნაქალაქარი და ნამონასტრალი, მაგრამ იმის იქით არ ახსოვს. კაცმა არ იცის, შეიძლება დაესიზრმა. შეიძლება არც არსებობს. ხო და ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ სულით ავანტიურისტი ხალხი ვართ, გადავწყვიტოთ ეგ ნამონასტრალი ვნახოთ ვაშლოვანში. და ეგეც არა ბოლო ამბავი. ნუ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი მთავარი მიზანია, რომ თქვენ თან დაგათვალიერებინოთ, თან მაგარი დრო გატარებინოთ, მოვიფიქრეთ ჩელენჯები. ნუ იუთუბერები ვართ, ხო? ერთ წლის თავზე ოფიციალური გვეკუთვნის ჩელენჯი. ძლივს. და ჩელენჯი იქნება ძალიან რთული. მოვიტანო? მაიტანე. ფეხშიშველი სირბილი შეჯიბრი, ეგ რას ნიშნავს? ანუ ფეხზე უნდა გაიხადო და აი ამ ტალახში ვიღაცას უნდა შეეჯიბრო რა. და ვიღაცას ვისაც შევეჯიბრები, მე მოვირჩევ? ხო. ნიკო. Hello. ფეხშიშველი სირბილი ველოზე. ოღონდ ჩვენ ხარ ფეხშიშველი და ნიკა ფეხსაცვლით იქნება, მიხვდი? მაშინ არა. ეს შენ მირჩევნი ხარ. მაშინ შენ. დადი ხარ ესე. კაი, ეგ ამოგივიდა შენ. არა, ამას ვერ ვიზამ. რა არის? ვერ ვიზამ. გველი უნდა დაიჭირა. გველი? რა ვქნა, ჩვენ გაუცლი? გველი დაიჭირა. ანახე რა დაინა. გაუცლი? არა, რატო გაუცვალო? აი გაუცვალე. რატო? კაცი ხარ. ყველს ვერ დავიჭერ. კაცი ბლად, აქამდე თუ ერთ იმას რო არ მისმენ? გთხოვ რა. მიდი დაიჭირე რა. კაცი ხარ და და ხო ხარ სიტყვის ხალი. ეს შენ. აი თუ შეხვდება დავიჭირე. ნიკა იჭერს გველს. მაგარი ის იყო, აქვე, არჩევანი იყო მაგარი. მიდი. ყველაზე მთავარი არ გვითქვამს. რა? რომ ვაშლოვანში ვართ კარვებით წამოსულები და ვრჩებით. და ლევანი ყო. და მე ამომივიდა აქ ის, რომ 2 დღე უნდა ვჭამო მარტო ერთი რაღაცა. და საჭმელი მაინც არ გქონდა. აუ ლევან შენ ამოგივიდა ყველაზე მაზალო. მანქანაში იძინებ მარტო. მოკლედ, გველის დამჭერი. მოდი, რას გამირბიხ, გეშინია? გველის დამჭერი. აი, დავიჭირე. ჩვენი ჩელენჯი შემდეგია. მე 2 დღე ვჭამ ერთ რაღაცას მარტო, აი მაგალითად უნდა ავირჩიო, რომ მარტო ვჭამ ხახს. ან მარტო ვჭამ კიტრს. ამ პურს. და მთელი 2 დღის განმავლობაში იქნება ის ერთი რაღაც ჩემი საჭმელი. მე ფეხშიშველი დავბივარ ვაშლოვანში და ვეჯიბრები ალბათ მარიშკას. აღარ ჩემ ფეხშიშველი იქნება, მე ფეხსაცმელით. Yes. ნიკო, ნიკას შეტენეს გველის დაჭერა და ვნახოთ თუ დაიჭერს, იმიტომ რომ მომრავლებულები არიან. და ოღონდ არ გათიშო და ლევანს შეხვდა, ლევანი გაიცანით, ჩვენი ოპერატორი. ოპერატორი არის მისოშინლესი სიტყვა. კარგი, აბა რა არის? ლევანი არის გორილას ერთ-ერთი. გორილაზი? ერთ-ერთი გორილა. ერთ-ერთი გორილა. და ლევანი იძინებს მანქანაში. მარტო, გძინებია მანქანაში მარტო. ლევანს თავის კარავი. ლევანი იცით საიდანა? ხო შეიძლება რომ თქვა. ლევანი არის სვანი. მაყვალაბებო. მაყვალაბებო სოფლიდანაა, სასადან. სასაშიდან. არა, სასაშიშიდან. არა, სასაშიდან. არა, სასაშიშიდან. არა. სასადან. სასაშიდან. სასადან. სასაშიდან. სასაში. სათხარ სასაშიში არის და საიდან სასაშიდან. კაი, წინაზე ისე წავაყარეთ მაგის გამო რომ არ და გვინდა. დავჯექით ყავა და წავედი. მოკლედ, ამოცანა ნომერი 1, ვიპოვნოთ მისტიკური ნაქალაქარ ნამონასტრალი, მეორე რომ ყველამ თავისი თავანი შეასრულოს და თუ არ შეასრულებს რა ხდება? არაფერი არ ხდება, მე შეტენილი ვარ. ფუფლო იქნება. ფუფლო იქნება. რანაირად იქნება? ფუფლო ტიპშას შენ ამოგივიდო, ფუფლო შენ ხარ, მე კი არა. გაგიცვალა, გოგოა და ურჯაშიძე პატარა შვილი არის ჩათვალე. ეხლა შეასრულოს. შენ შეასრულებ მაგ. მე ვასრულებ ჩემს სიტყვას ეგრე. რა მომივიდა მე ერთ და იგივე სჭამა.
მოკლედ დავიძარით ახლა მივდივართ მიჯნის ყურეში და უნდა ვნახოთ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი მზის ჩასვლა. და ის ვნახეთ წეროები. მიფრინავენ. არა რა ვნახეთ? სად? ცაში რა იყო? დიდი ჩიტი. აი ხე გადაიგეთ, აი. ჩემს უკან ხედავთ ძროხების რემაცხენების არის. ძროხების რა არის აღარ მახსოვს. მოკლედ ეხლა მივიდივართ მიჯნის ყურეში, სანამ მიჯნის ყურეში გადავალთ. ძალიან კარგი და ლამაზი გადასახედია და მზის ჩასვლას იქ მიუსწრებთ, ანუ მზე კი არ ჩავა იქ. მზის ჩასვლის დროს წამოსული სხივები ურტყავს ესეთი რაღაცნაირი კლდეები არის იმას და აი ულამაზესია და ვაშლოვანში თუ წავხვალთ მიჯნის ყურის გარეშე უკან არ უნდა წახვიდეთ, ეს არის საზღვარი, ალაზანი გამოდის რა მანდრა და ჭალა არის, აი ულამაზესი, აი ფანტასტიკა არის და დასასვენებლად არის მაგარი პირველ რიგში, იმიტომ რომ ტელეფონი არ იჭერს რა, რაღაც კონკრეტულ ადგილებში იჭერს, ყველგან არა. და ეხლა ჯერ კიდევ არის პერიოდი, სადღაც ალბათ 1 თვე მერე უკვე ძალიან ცხელა და გველებიც ნელ-ნელა წამოვლენ ზემოთ. თუმცა ის რო იძახიან ხოლმე, რომ აი ვაშლოვანში გველებია, მან როგორ შეიძლება წასვლა? არის მარიშკა გველები? გინახია გველი სადმე? მეორედ ხარ. ო, არ არის. ანუ ესე ცალსახად იმის ლაპარაკი, რომ ბევრი გველებია და აი ერთი გველი მოვიდა. აქაურობ არის როგორ გითხრათ, ანუ ერთი რავი არაფერი არ უნდა დაყაროთ საერთოდ. არაფრით არ შეიძლება და ძალიან ბევრი რეინჯერი არის და ფაქტიურად ყველაფერი კონტროლდება და თუნდაც იმიტოა საჭირო აქ წინასწარ ესე ვთქვათ დარეგისტრირება ჯერ ერთი ისედაც ვერ მოხვდებით. დედოფლის წყაროში არის შესაძლებელი, თუმცა ტელეფონითაც შეიძლება და მეილითაც შეიძლება ამ ყველაფრის ესე ვთქვათ ორგანიზება. და აქ არ არის გაითვალისწინეთ არაფერი, ანუ იმედი არ გქონდეთ, რომ აქ არის მაღაზია, ან წყალი, ან საერთოდ რამე, ყველაფერი, კაფე, ხელსახოცი, ანუ რაც კი გჭირდებათ, ყველაფერით ან უნდა წამოიღოთ. ეხლა კი არ გაშინეთ, უბრალოდ გამზადებთ, მაგრამ მეორე მხარე არის, რომ ეგეთი მაგარი ადგილი საქართველოში მართლა მგონია, რომ აი ცოტა თუ იქნება და ტელეფონი რო გათიშულია და არ იჭერს, ეგეც იმხელა სიამოვნება არის ამ სიჩუმეში, სადაც არ საიდან არ მოდის არავის ხმა. მარტო ნინუცას ხმა რო ისმის. ნარი ჩემი ხმა. ხალხს მე უყვარვარ. ძალიან კარგია, ბარა ხალხს უნდა უყვარდე. შენც ვიღაცებს უყვარვარ. ხო და ისა, ეხა გველებზე უნდა ვთქვა რა. რა თქმა უნდა, უდაბნოა. ხალხმეთ ფერი მაცია. აუ, არ მოცლის ლაპარაკს. ერთი წუთი რა, წადი გასისინი. უდაბნო არის და აქ თავისთავად ქვეწამავლები არის. ასევე არის რაღაც გარეული ცხოველების, ანუ იმიტომ რომ დაცული ტერიტორია, დათვიც არის, მელას, მგელიც, მგლები არიან, ტურები არიან, ბევრი ტიპები არიან აქ გარშემო. და მათ შორის გველებიც, მაგრამ ის რომ აი გველებია და ვაიმე და რაღაც ესე არ არის რა. ფრთხილად თუ იქნებით, რეალურად ძალიან მშვიდად შეგიძლიათ აქაურობა დაათვალიეროთ, ჩამოხვიდეთ, წახვიდეთ და რა ვიცი, ისე ამონოს. თან რას ფავორი აქ ძირითადად მაინც ჭალებში ვიტყვეს ეს საფარი არის, იმიტომ რომ ორხიდიანი მანქანით უნდა იარო, იმიტომ რომ ფეხით ძალიან ცხელა და ვერილი ფიზიკურად უბრალოდ იმ ხელა ტერიტორიას რაც აქ არის.
და ვერ მოასწრებთ ყველაფრის ნახვას, თუმცა არის ულამაზესი და აქ კემპინგი არის ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი. ნიკამ ცალკე არხი გაუკეთეთ და ნიკამ არხი გააკეთოს. გაინტერესებთ ხო? მაინც ყველაზე მეტი ადამიანი იწერებოდა რომ მინუცა გადაარჩინეთო. მე ვიცი, თქვენ ხართ ჩემი ხალხი. ჩამოდით ვაშლოვანში სანამ დროა, მე ძალიან ცხელა და ფიზიკურად ცოტა ის არის დისკომფორტია, თორე დიდი არაფერი ხა. გველები შეიძლება დღესაც იყოს, რა. და შენ გველი ყავს. არ უნდა დააბიჯო ფეხი. ლამაზო, გველი ყავს. ნუ შემაჩვიე ხელი. გველიო და რა ვქნა. წავედი. სხვა გველი დაიჩინე. მე ჯერ ისე მორიელი ვარ და გველი არა. გადასახეთიდან მოგესალმებით ახლა თქვენ. აქ თუ წამოხვალთ, რუქაზე იქნება დატანილი ეს ადგილი, უმაგრესი ხედი იშლება, აი შეისუნთქავ და აი არის ტკბები ისეთი მაგარია, როგორც კი მზე ჩადის, ეგრევე ცივდება და უკვე ბოლო წამები დარჩა მზის და ამიტომ გაითვალის. ჭარბელობა! თემინო ეხა. თუ წამოხვალთ ვაშლოვანში, მიჯნის ყურეში უნდა დარჩეთ აუცილებლად. იქ არის მოწყობილი ყველაფერი. კიდე გამიმეორებ მაშინ, კაი? საკარავეც არის და არსებობს ესეთი საკარავი კოტეჯები დგას. კოტეჯები არის თუ გსურთ. და მანდ არის საზღვრის დაცვა, იმიტომ რომ აქედან ძალიან ახლოს არის აზერბაიჯანი და ასევე არიან რეინჯერები რა. ანუ აქ რო შემოდიხართ, ფაქტიურად უსაფრთხოდ კონტროლზე აყავთ. უსაფრთხოდ ხარ რა. რუკა, რას ხმარობ? აპლიკაცია, ნუ რა ვიცი, მარიშკას კი უყურს ეს Maps-მი, მაგრამ რა ყველამ ვიცით ეს აპლიკაცია, უფასო არის. თუმცა აღმოჩნდა რომ კარგად არის რუკაზე დატანებული ეს მარშრუტი რა. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ ყველასთვის, რომ ტელეფონი აქ თითქმის არსად არის ჭერს, ხანდახან შეიძლება რამდენიმე წუთი დაიჭიროს და გაითიშება. ეგ ძალიან დიდი ბენეფიტია ქაურობის, იმიტომ რომ ვერავინ ხმას ვერ მოგაწვდენ და იქნებით სრულიად სიმშვიდეში, მაგრამ ვაი და რაღაცა დაგემართოთ, ყოველთვის იცოდეთ, რომ 112-ში დარეკვა შეგიძლიათ. ნუ აქეთ რომ მოდიხართ, გააფთქლეთ ყველათ, რომ ტელეფონი არ დაიჭერს. გზასთან დაკავშირებით როგორია, ეთი დედოფლის წყაროში ჩადიხარ, იქ მიდიხარ ერთ პუნქტში, მერე კიდევ აქეთ რო გადმოდიხარ. ეგეც თქვით. ვაშლოვანში კიდევ ერთ პუნქტში ჩერდები და მერე იწყება როგორი ოფროუდის გზა, იცი რომ შენი მანქანა უნდა იყოს მზად, იმიტომ რომ აი სხვა სიტყვა არის საჯრიხინო თუ საჯლიგინო გზა არის მოკლედ. საჯლიგინო გზა. ორხიდი არის მანქანა, აუცილებელია და გაითვალისწინეთ კიდევ ამინდი. წინა კვირას ვაპირებდი სწავლობ, მაგრამ ამინდი არ იყო და თავი შევიკავით და სწორი ვქენით, იმიტომ რომ აქ ძალიან ისეთი გრუნტი არის რა, თიხანარევი და დიდი შანსი არის. ჯერ ერთი რეინჯერებმა გაგაფრთხილონ და გითხრან რომ არ იქნება კარგი წამოსვლა, თუმცა ჯობია მაინც ამით დაელოდოთ. შეიძლება გაიჭედო და ვერ ამოიყვანოს ვერავინ რა. ამით დაელოდოთ და მშრალ ამით წამოხვიდე. ეხლა წავედით, თორე დაგვაღამდება. მაგრად. წავედით. ჩემი ახალი ჰობია ნიკას უნდა გაუშვრო სიცოცხლე. სისხლი კი არა. სიცოცხლე. ვაიბი?
თვალს ახუჭავთ და ნახავთ როგორ დავბანაკდებით ჩვენ. არ დაგვაუწყოს ეს შვენიერი გადაძახილები. დახუჭეთ თვალები, დავბანაკდით ჩვენ. ჩვენი სახლი აქ დავდგავთ ჩვენ ეგრეთ წოდებულ სტენგას. კაროს გაშლას რაც შეეხება ბუნებაში რა. პირველ რიგში უნდა იყოს სწორი ადგილი. რა თქმა უნდა იმ კაროჩი მოცემულობა როგორც კარგი ამინდა რა, იმიტომ რომ წვიმის დროს უნდა გათხარ ბლა-ბლა ეგენი არ მევასება რა, მე ეგრე არ ვშვები რა. მოკლედ სწორი ადგილი უნდა იყოს. მიზანშეწონილია მდინარესთან ახლოს, თუმცა ძალიან ახლოსაც არ არის კარგი, იმიტომ რომ ღმერთმეტის რა ხდება. შეამოწმე რომ ქვა არ იყოს რა. არა. ხო და ქვა არ უნდა იყოს. წინაზე რო ვიყავით ვაშლოვანში, თუ არ გინახეთ ვაშლოვანში არა ვიყავით იქა ჭაჭუნას აღკვეჩილში, მთელი ღამე მე და მარიშკას ქვაზე გვეძინა. იმიტომ რომ დაგვაბნელდა და ვერ მოვასწარით შერჩევა ლოკაციის. ლოკაციის და პირდაპირ ქვაზე გაკეთის ლოკაცია და იგეიძი. ხო, კაროებს რაც შეეხება. დღეს უკვე ისეთი დრო დადგა, რომ აი ესეთი კარავი, ისეთი ყველანაირი კარავი არსებობს. ეხლა წამოღებული გვაქვს ერთი უფრო სალაშქრო კარავით, ხელი და უფრო მარტივი ასაწყობი და მეორე კარავი რადგან ის იყო, რა ქვია, ჩემი კარავი წამოვიღე მთის რა, სასიმაღლო არის, ძალიან მაგარი კარავია, თუმცა ესეთ პირობებში მაგარი ვერ არის, იმიტომ რომ უფრო თოვლისაა რა. და რაც მთავარია, ისეთი გეომეტრია აქვს ამ კარავს, რომ დიდ ქარში, ძლიერ ქარში და შტორმში მაგრა უძლებს, რაც აქ არ გვემუქრება. კაროების არჩევის გასათვალისწინებელია ეს ფაქტი, რომ გეომეტრია ისეთი უნდა ქონდეს, რომ ცუდ ამინდში წყალი არ შეიკავოს, უფრო მეტად აისხლიტოს წვეთი, ქარის დროს ძალიან არ დაწვეს და მყარი ჯოხები უნდა ქონდეს, რაც მთავარია. და ნუ მონაცემები როგორც წესი ყველა კარავს თავისი აქვს და სანამ კარავს შეიძენთ, რა თქმა უნდა, უნდა შეხედოთ რა მონაცემების აქვს, რამდენ 1000 მილიმეტრს უძლებს კარავი. ფაქტიურად ყველას მოყვება ეს ანოტაცია. სულ ეს არის. წავიდით. ეს არის ჩემი და ნინოს კარავი. რაღაცები დაფრინავენ. ეს არის ჩემი და ნინოს კარავი. ეს არის ნიკის კარავი. აი რაღაცნაირი შესასვლელი, წეღან რო თქვა რომ მთის კარავია. ესა ნიკას. ლევანი იძინებს მანქანაში. გამარჯობა. ეხლა ჩვენი ის არა ქვია. ჩვენი სამზარეულო. ეს რა იყო? ტელეპუზიკი ხარ? ტელეფონი გადმოიკითხე. მოკლედ, გვაქვს წამოღებული კარგი ამერიკული პური, ხარისი, ლორი. დასპონსორებული არაფერი არა, ჩვენაც გვიყვარს ის გვაქვს წამოღებული. სპონსორებო გაითვალისწინეთ, რომ აქ შეიძლება თქვენ იყოთ, თუ არა და ჩვენი გემოვნებით გავაგრძელებთ, რა ქვია, მოღვაწეობას. აი ეს ბისკვიტები არის ფანტასტიკურად გემრიელი, ის აქ ნუშისგანა გაკეთებული, კიდევ ორ ცხობილა. კიდევ გვაქვს ამ დოგვი, მაგრამ დოგვი შაშხისთვის გვინდა და გვაქვს ტრადიციულად ძალიან ბევრი ხელსახოცები. ძამე რო იყოს, ისი გამოიწოდეს. ეს ჩემი თემა არის. ბევრი წყალი და ბევრი ხელსახოცი. დაცულად გწნობს თავს ამ დროს. იმედიანად ვარ. ეს ჩელენჯი რო ვითამაშეთ. ხო. გავიგეთ რომ შენ ხვალ ფაშველა, მე ხო. შენ გველით რო იქნება და მე უნდა ვჭამო ერთი და იგივე. ორი დღის განმავლობაში. მე მჟავეკითხე. მაშინ ვაცუდები ეგა გახსენი, კაია, დაიწყე. მე სუპი მინდოდა. 5 სუპი გვაქვს, შენ საშენე სუპი სადაა? დაიწყე მჟავეკითხე. ანუ ვინიყია? მე 5 წალი რატომ 4 ვარ? ანუ 4 ვიყიდე და ერთი ჩემთვის ედმეტობაში. ვინც მოძრაობთ ტრანსპორტით, მანქანით, ჩვენთვის აღმოჩენა იყო ეს გაზი რა. არა, ამას არ გაჭრა. ჯეტბოილს დამეკარგეს გოგოებმა და გავიართ ლილოში,
და 50 ლარად უძერსკესი გაზი ვიყიდე. გაცხალ და კი, დაჟე თავისი დირთობა ნახე. ეს მის რა გადაწევ. კლასიკური ეს არის всё. ხახუი სადაა? ხახვი სადაა? რა? ვერ გაატარა მოლარემ შტრიხ-კოდი. და უნდა გვეყიდა, ყველიც უნდა გვეყიდა. ანუ საჭმელი არ გვა. 4 წალის იმით წამოვიდი ჩანდი და საჭმელი არ გვა. არა, პრობლემა მე შევჭამ. არა, ჭამით კი ვჭამ, просто ის არჩევა არ ვიცი რა. ჩვენ ახლა ძალიან ცუდად დავარჩიეთ საჭმელები, მაგრამ როგორ უნდა არჩიოს სწორად? იდეაში აი არა ჩვენ რავი. მოკლედ, როგორ უნდა არჩიოთ საჭმელი? პური უნდა იყოს აუცილებლად. არ უნდა იყოს პური ხო და აუცილებლად. მაშინ აი ეგ უნდა. ეს გამიხსენი. ანუ ძალიან ბევრი ვერსიები არის რა საჭმელზე. ანუ პირველ რიგში ვინც მიდიხართ ექსპედიციაში თუ სამოგზაუროთ, უნდა გაითვალისწინოთ ერთმანეთის მენიუ რა. ზოგს პური უნდა, ზოგს არ უნდა პური. მენიუს მიხედვით უნდა არჩიოთ საჭმელი რა. დღეში რამდენჯერ ჭამ? 3-ჯერ ჭამ, ან 2-ჯერ ჭამ, დილით და საღამოს. მთელი დღე გზაში ხარ რა. როგორ ახლა ხვალ 4-ჯერ ხო ვერ შეჭამ? დღეს რამდენჯერ ჭამე? რა, სულ რაღაც ვჭამთ. ხო, ანუ სასუსნავი არის ერთი რაც გზაში უნდა გქონდეს და მეორე არის დილის საუზმე და საღამოს ვახშავ. თითებს ნუყავ. რავი, აი ჩემი საუბრა ხვალ ეს იქნება. ესე მართლა ძალიან ცოტა საჭმელი და ხუმრობის გარეშე 4 კაცს ეს როგორ გვეყოფა? ვის იმშილებ? და მეშინოდა. აი ხა უკვე იმას გადავედი, მოვჭით რა. მარტო ეს მაქვს საჭმელი. ჩვენს მარტო ეს გვაქვს, საჭმელი არა გვაქვს საჭმელი. საჭმელი საჭმელი მარტო. არ არის ორი დღე. არა. არ არის 2 დღე, 1 დღე არის აქ. მაგის წვენზე გადაგხსოვთ ხა შედე. ხვალ რო გათენდება ჯერ აქაურობას დაგათვალიერებინებს და ძალიან ლამაზია აქაურობა აღარ ჩანს უკვე დაღამდა. და ჩელენჯის გაგრძელებაა ნიკაცანინუსას ასრულებენ. და პლუს ამ ყველაფერს ეს რა ქვია მიზანი რაც არის ნამონასტრალს უნდა მივაგნოთ. და კიდევ როგორ მივაგნებთ. და get ready with me გვექნება ხვალ? ანუ რას ვიცმენთ ესეთ ადგილებში. დაღამდა, ეხლა time-lapse-ი წავა. ნინუც. ადე. წავედი? ულალა. ხაიცე. ეს არის დილა ვაშლოვანში. ვაიცა. სანამ შენ მოიხოდები, მე მივეხმარები რა. არა, მართლა პიჟამას გავიხდი და ამოვიდა. რა პიჟამას, მანამ აღერ არის, მივალ და მოვალ. მანამდე. მოვდივა. სად მოდიხარ? მაცადე მარტო რა გვინდა აქა? ისედაც ღამე გუში მარტო რა დამტოვეს ეგიცით? საათ ნახევარი მარტო რომ მეძინა აი. მიკროფონი არ გაქვს. თუ არ მაქვს? გუში ღამე საათ ნახევარი მარტო მეძინა ამ ტყეში. დამელოდე კაცო შარვალს გამოვიცვლე, სად უმტოვებს გიჟია? ჩაუჯექი. შენ ჩაუჯექი და უშენოდ ვერ წავლე. მიდი. უცხოთა მოიქნა შარვალს. აი, ხაბარიშკა. და სად მივდივართ? არ ვიცი, მიხმარება უნდა მანქანაზე რა. აშვალების დელეგაცია მეემგზავრიებიან. გადასარჩენად. მე და შენ გქონდა ფანტასტიკური ჩანაფიქრი, რომ უნდა გადაგვეღოთ დილას, როგორ ვიცმევთ, როგორ საუზმობთ, როგორი იყო ყველაფერი ჩვენს ირგვლივ. მაგრამ უცბად მოდის ჩვენთან რეინჯერი და გვეუბნება, რომ ერთი მანქანა გაიჭედა და შველად ჭირდებათ მათი მანქანა. ამაზე ვგიჟდები, რომ ნიკას ისეთი მანქანა ყავს, რომ მარშვალებს ვარ ყავთ ეგეთი მანქანები. ნისანის საქართველოში დისტრიბუცია თუ არსებობს, ამ დროისთვის გამოჩდით, თორე ჩვენზე კაი რეკლამას ვერავინ ვერ გაგიკეთებთ. რეკლამას რა? ფაქტია. მოკლედ ახლა წავით განახოთ, სად მოვედით. მე ხასიათი გამიფუჭდა.
იმიტომ რომ ნიკას და მარიშკას აქვს დიდი კეთილი გული და უნდათ რომ დაიხმარონ საერთოდ ყველას. მე კიდევ ეგეთი დიდი კეთილი გული არ მაქვს რა, საქმე მოგასაკეთებელი და დღეს დროზე უნდა ვიყოთ ყველა სახლებში და ყველა ოჯახებში შევხვდეთ აღდგომას და თუ ამ ტურისტებს გადაყვათ ჩვენი გადაღება, მარიშკა შენ გიყურებ და ნიკას გამჭოლი ვზელით. ესენი კეთილები არიან, მე ნაკლებად. წამით განახოთ ნუ გაჭირვებულებს რა. რა ნახეთ რა ხდება. არც ტროსი. ამას არ ველოდებოდი რომ ესე არიან გაჭედილები. Banana pam pararara banana pam parara მუსიკალური გაფორმება არ გვინდა? Pararara pam pararara paparapa. როდესაც შემოდიხარ ვაშლოვანში და დაფიქსირდები. იქ გეკითხებიან რა გზით მიდიხარ? იმიტომ რომ გაკონტროლებენ კი არა, იმიტომ რომ ინფორმაცია მოგაწოდონ რა იმ გზაზე შეიძლება გავლა თუ არა. ჩვენ გვითხრეს რომ აი ამ გზებით არ გვიარა გუშინ. ნატყობა ამათმა არ იკითხეს და არ დაუჯერეს. ზუსტად გეტყვიან რომელი მონაკვეთი არის ყველაზე უსაფრთხო და დაზღვეული. ნიკა, თქვენთან მცირედი ინტერვიუ გვინდა. ვლოგი ჩავარდება იმიტომ რომ გადაწყვეტეთ ვიღაცის შველა და არც ტროსი არ გაქვთ იმისთვის რომ გეშველათ. და მაინტერესებს რას ფიქრობთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით? კომენტარო. ნიკა, ესეთ კეთილი რატო ხარ? ყველას რატო ეხმარები? თუ ვისაც დახმარება უნდა, ყველას უნდა დაიხმარე. ეგ არის ადამიანის ფუნქცია ზოგადად. ჰამაკის თოკები ქონდათ წამოღებული და ნუ კარავის ასაწყობი ესეთი სუბუქი თოკები, ესენი გადააბეს ერთმანეთს იმისთვის რომ რაღაცნაირი სიმაგრე მაინც ყოფილიყო, ეგრეთ წოდებული ტროსის იმიტაცია გააკეთეს. ხო და მე კიდე მოვიხდინე მარიშკას ათვალე, მიხდება? მეგონი ეს უფრო მიხდება რა. ხო და ისა რა ქვია. ეხლა შევეცდებით რომ ბუქსირით ამოვიყვანოთ ეს მანქანა. ვაი იმ ბუქსირს. ვაი იმ ბუქსის. მე შევეცდებით გავაგრძელოთ დღე. მე მგონია რომ მე რო ვიჯექი წინ, ლაკი ჩარმი ვიყავი და ამიტომ კაი ჯანდაბას არა. კარგი ტროსი გააკეთეს, ძალიან გახარებულები არიან ტურისტები. ნუ მე კი არ ვიყავი ამ კეთილშობილური ჟესტის მომხრე, მაგრამ თქვენ იყავით და თქვენ დაგითმეთ. წავედით ახლა ჩაცმა დახურვა ვასწავლოთ. დახურვა, ყავის დალევა. მარიშკა შენ მჟავე კიტრი გელოდება. და მე ფეხში შველა სირბილი. წავედით. და. ერთი კითხვა მაქვს მარიშკა. როდის და რა ვითარებაში ჩამოყალიბდი ოპერატორად? რა ვიცი. ჩაცმის სტილი. ნინოს შარვალი, ჩემი ფასად თუ მიხდება? თუ საკმარის კომენტარებს მოაგროვებს ეს შარვალი გადაეცემა მარიშკას. დიდი გულის წვეთით. მაგრამ კი ხდება მართლა დიდი გულის. გახვა? ძალიან კი ხდება. დავიწერესო ვაჩუქეო რა. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, უნდა გეცოს ესეთი შარვალი, რომელიც არის მაგარი, რა თხელი არ უნდა იყოს, რომ როდესაც ბუჩქებში მოგიწევს გავლა ნებისმიერ ეგეთ ადგილას, ფეხი არ დაგეკაწროს და თუ გველმა უნდა ხომ გაგიკეთობს, ჯობია რომ ბათინკები გეცვას მაღალი და ძლიერი შარვალი ქონდეს. მე ეხლა განახებ როგორ მაცვია. წავიდა. ულალა. დაწერეთ რომ მარიშკას შარვალი აჩუქება, აი და როგორ კი ხდება. ესე დაწერეთ რა. ესე იგი პირველი ფენა, წინ და ელასტიკი, რომელზეც წინაზე ქვეყანა დაიქცა და სპორტული ლიფი. შემდეგ გააჩნია როგორი ამინდი იქნება. ბევრი ბარგიტარებას თუ არ გინდა. ესე ჩემი გორტექსის ბოტასები, მარიშკას ბათინკები აცვე და მეც ჯობია რომ ბათინკები მეცვეს, მაგრამ არ წამომიღია. ნიკა არის კონვერსის კეტი და შეგიძლიათ ნიკასნაირადაც ჩაიცვათ. აუ, ხონები. აკეცავ და ჩაკეცავ. გიჩვენს? წვრილი? წელი. ჰა? არის ლუკი მოიცა სათვალე.
არ გაგიკვირდეთ ნინო მარტოროზის აი ამ რაღაც ხესთან. მთელ ვაშლოვანში არის რამდენიმე ადგილი, სადაც ტელეფონი იჭერს. და ეს არის ერთ-ერთი ადგილი, სადაც მარტო ერთ წერტილში ტელეფონი იჭერს. აი ამ ხეში უნდა ჩადო ტელეფონი, ორ ხაზზე დაიჭერს და შეგიძლია რომ დარეკო, ინტერნეტს ვერ დაიჭერ. იმ დონეზე იჭერს სიგნალი. აი ესე ჩადებ, როგორც აი ამ წამს ნინოს უდევს ტელეფონი, იმ ადგილას სპიკერზე ჩართავ. და უკვე საუბრობ. გვინდა მართლა ძალიან გვაჯაყჯაყებს ის გვერდია აბა არა აი გარაჟი აბა აი დიდი ბაზარი Здорово შენა რო გადმოვარდნილიყავი და დავრაშობოდი მე ხო მე რა შვებოდი გითხარი შენ თვითონ არ მოითხოვე მინდა? კი, მარა, ხო შეიძლება. კი, მარა რას ნიშნავს? ნიკას ტარაბის იდეალური ვერსია იყო ეს? შენ კიდევ ამის კუდი არ იყო, კაი იქნებოდა. იქნებოდა, მაგრამ არ არის. აზე ტორმუზი აღარ იჭერს. დავნახოთ. ნიკას მანქანამ თუ გასხმული აქ ეხო დაიცლება მე სითხე. ნიკას მანქანამ ტორმუზი გაასხა. ეგრეს ნიშნავს. რავი, არ ვიცი. სახურული სისტემა არა და ის სითხე არის და ფეხს რო აწובה ის სითხე აწובה მე იმეებს. და თუ გაასხა ესე იგი სითხე იწლება და მაგრა უნდა დაასრულოს. და თუ ასხავს. ნინუს რას ფიქრობ? თან ის რომ ეს წლიანი გამოცდილების ფონზე რატო გაჩა მარტო საჭმელი. აი ეს რატო გვაქვს მარტო საჭმელი. უტორმუზოთ უნდა ვიაროთ? რავი, ნიკა ისე დადის პრინციპში უტორმუზოთ დადის, მაგრამ რა ვიცი, რას გაიგებ. ნიკ. მაინც უტორმუზოთ დადიხარ და რო გავაგრძელოთ? სხვა გზა არა უნდა გავაგრძელოთ, აბა, გინდა უკან წასხო, გინდა წრეზე იქ სულ აღმართია. აბა როგორ გაასხა? კი არ გაასხა, ნახე, ეს რაც არიელი, ესე იგი რაღაცა ქნა არა. თქვენი სუბიექტური აზრით, შუაშია თუ არა, შუაშია თუ თავშია ის ამბავი, რომ დინარის კალაპოტში 150 სიჩქარით მოვქროდით სადღაც ერთი გაწმინდა მანქანა, ვთქვათ, გაწმინდა მანქანა. ქვევიდან. ნიკო მაინც ყველანაირი გვიყვარ ხარ შენ ხო იცი და მაინც ყოველთვის მადლიერები ვიქნებით ყველაფრისთვის. აქაც რომ მოვკვდეთ, მადლობა, იმიტომ რომ ვაშლოვანში მოვკვდებით. შეხეს რა კაია. შეხარა სილამაზეა.
რა ჯობი აქვს სიკვდილს? ჩვენი მიზანი რომ ნაქალაქარს მივაგნოთ, მე მგონი ჩვენ საერთოდ მე მგონი ეგ ვერა. ხალხი ვართ რა, ვერაფერს რო ვერა, ბოლომდე რო ვერ მიყავთ. ცხვარს წავედით ვერ ნახეთ, იქ წავედით ვერ ნახეთ, ის გვინდოდა ვერ ნახეთ, ის გვინდოდა არ გამოვიდა, აქ ჩამოვედით ნაქალაქარი უნდა გვენახა და მაღალი ალბათობით ეგ არ გამოვა, მაგრამ მგონია რომ ის არის რა. ქურციკებს იქნებ მივაგნოთ. კიდე არ იქოქება? წავედით, წარმოს გასხმულები. ხდება. არაფერი ელექტროობა არა. რა არის? ელექტროობა დასვება, ალბათ გაფუჭდა. აკუმულატორი ამოტრიალებული. აკუმულატორი ამოგიტრიალდა? როგორ ამოგიტრიალდა აკუმულატორი? ისე აჯახჯახე მანქანა? ხო. Всё, გასურდა. ა? აბა რა სიზავდა? ამაზე მაგრა აქაურობა ამ ადამიანმა ამ ადამიანზე მაგრა არავინ არ იცის რა. დარეკა შენს, მაგრამ მე ვფიქრეთ აღდგომა არის თქო და რაღაც უხერხურდა. მიხედავ აქ ხალხთან ერთად. რა შვები, როგორ ახლა? ვიყავი დღესაც რა. ისე კარგად. თქვენც 2 დღე ალბათ. ჩვენ იქეთ ვიყავით და ეხლა ესე სეინობით გადავდივართ იქეთ რა. აა, ბარემ მკითხავთ. თემო კოპიაშვილი, აქაურობა თუ გაინტერესებთ ამ ადამიანის გარშე არ უნდა წამოხვიდეთ. კიდე რაც თავარია, მე ვიცი რომ ყველაზე იშვიათი ჯიშის ჩიტებს აკვირდება, ხო? არა მარტო ჩიტებს. არა, ჩიტები ძალიან იშვიათია. კვირდება, აკვირდება, იცავს. იცის რაც თავარია. გლები იცი სად არიან? ეგრე არა. აუ, იქ არიან მე ხარ თქოს. კაი. წყემსებს კითხეთ და გეტყვიან ყველგან არიანო და მე ადვილი საპონელი. კაი, მეორე ჩამჭრელი კითხვა. რას ვეძებთ? ქურციკები. ქურციკები მაინც რომ ნახავთ. ქურციკებს ნახავთ ადვილად. ხო, აი ამ გზას გაუყვებით და მარცხნივ იქნებიან. მარცხნივ რამე ჩასახოს რო იპოვით, აი ესეთი დეს ინგლისური დესავით უნდა გააკეთოთ დითურს ეძახიან და სადღაც შეგხვდებათ რა. ამის პარალელური გზა ის მაშინ ჩვენ რო ვიყავთ ის იქა ხო ის რა მონასტერი თუ ნანგრევები რო კი არ მინდა შემეშალოს, მაგრამ მე მგონი აი ეს ბინა არა და მეორე ბინასთან არის შესახვევი. რამდენი ხანი გაგრძელდება ტურები? ბაუს მე მთელი წელი ვაკეთებ. უბრალოდ მერე ცხება და ბევრს აღარ მოწონს. არა და იქით არის ხო? უფრო საინტერესოა. არა, რო ცხება ძალიან ცხელა უდაბნოა. მაგრამ ჩემთვის იმიტოა კარგი, რომ ნაკლები ხალხია. ეს ცხვარიც წავა და უფრო ბუნება რჩება მარტო და ამიტომ ცხვარს უცხოები. ასე დურბინი ერთი წარმატება. რა ძმა? გახედვამი. ლინზა ნახე. აუ, კამერაც გვანახე ბარემ. აუ, ხადაობ რა კაი რაღაცა. всё, აბა, გადაობა, რა ვიხარ. აბა ჰე. პაკა. აი ესე ბედი.
всё, დავიწყო? აი აგერაა მეორე. აი აქაც არის, აქაც იყო. ანუ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ძეგლი არის რა. აი აქ იყო, ნახე. ეს შეიძლება ის იყო, აი. 4 ცალი, 2 იქით. აი ის რა არის? აქ მთელი კომპლექსი იქნებოდა რა. მოკლედ ვაშლოვანზე წარმოდგენა შეგეცვლებათ, აქ თუ მოხვდებით, ანუ გარშემოს უდაბნოა რაღაცნაირი ტრამალი არის, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ აი დიდი კომპლექსი იყო, რაღაცა ისეთი ცივილიზაციის ნიშნებია. აქ ვიყავით არჩილ ქიქოძესთან ერთად. ხო და რა მოსაზრება იყო, რა იყო აქ? შუა საუკუნეების არისო, მაგრამ ჩვენთან ხო ესე იყო, სანამ შუა საუკუნეებში ამას ააშენებდნენ, მანამდე ძველი რაღაცა იყო. ანუ ის რომ აქ თავის დროზე ტყე იყო, რეალურად ფაქტია რა და ფაქტს ადასტურებს სწორედ აი ესეთი კომპლექსი, რადგან აქ ხო წარმოუდგენელია ცხოვრება რა, ესე რო იცხოვრო თან მაშინ რა და რახან ეს არსებობდა, ესე იგი სხვა კლიმატი იყო და სხვა გარემო იყო რა. აი ნახე რამდენია ეს ქვევრს უფრო მაგონებს მე რეალურად. ქვევრის ვაიბებითა. აი კრამიტია ხო. ხედა მარიშკა. აი ნახე აი ეკაც ანუ გათხრებს აწარმოებდნენ ეტყობა და მაგიტო არის ეს რა. აი ეს ორი წელი. შეიძლება კედელი ქონდა აქაურობას. ანუ საინტერესოა, მოკლედ ვაშლოვანი არის ძალიან მრავალფეროვანი. არ გეგონოთ მარტო რაღაცა უდაბნო და გველები რა. მჟავე კიტრი ხო წავაგე ჩელენჯში. ხო და შემიჭამეს ეს მჟავე კიტრი. ბოლოს ამიცალი იყო დარჩენილი. ერთი დამივარდა ძირს ჭამის დროს. 2 ვჭამე. 6-ის 20 წუთია. და მხოლოდ 3 ცალი მჟავე კიტრი მაქვს მირთმეული. და მშია. და სახლში დროზე წამიყვანთ. მუხრუჭები არ გვაქვს და რავია ბა. არ გამორთოთ, ცოტა ხანი კიდე გვიყურათ, იმიტომ რომ ნინოს აქვს ჩელენჯის შესასრულებელი. მე უნდა შემეჯიბროს, ოღონდ მე ფეხლიცველით ვიკრები და ის იქნება ტიტველა ფეხით. მე მგონი მივაგენით ქურციks. 3 თალი დაინახე. რახან შენ სანახევროდ შეასრულებ პირობა, მე ჩემი სანახევროდ შევასრულებ პირობა და სანახევროდ? კი, წინდით კი. და მარიშკა სანახევროდ რატო შეასრულა? იმიტომ რომ მჟავე კიტრის გარდა სხვა საჭმელებსაც ჭამდა. ანუ მარიშკა არასწორი იყო. და შენ? შენ რა გამოდიხარ? სწორი უნდა იყო. აი, შენი არჩევანია. შენ რა გიხარ ეს არ გველი? არ გინახია. ხო და არ იყო და იყო და არ დავიჭირე. გაიხადე ნინო. სანამდეა? მანქანამდე. მოიცადე ერთი წამი დავდგე. 1 თავიდან ეხლა მოიცადე აი აქედან. შეხედე? 1 მოიცადე აი ეგრე რო გარბი ხარ არ არის რა. აბა რა არის?